გამარჯობათ მე ვარ ბახტინის ადმინისტრატორი და დღევანდელ ვიდეოში გასწავლით კონტის ჩართვის დროს ხმების შერჩევას და გამართვის დროს. ხო, აქ თავის ხმები და შევიდეთ კონტროლ პანელში. შემდეგ შევიდეთ sound audio driver-ში. შემდეგ შევიდეთ sound sound. შემდეგ აქ მოვძებნოთ exit Windows. ეს აქ მოვსინჯოთ ხმები. მე ახლა ეს ხმა მიყენია. მერე აბა ეს ვნახოთ. ათასნაირი ხმებია და ისეთ შეგიძლიათ რომ თქვენი მუსიკა აიღოთ და ჩააგდოთ აქ. აი ეგ ეხლა გეტყვით როგორ. გავაჭირთ აი relax. აქ მოვძებნოთ თქვენი შერჩევანი მუსიკა, მაგალითად my music, აი ეგ და მოკლედ მუსიკას აიღებთ, დააკლიკებთ OK-ს დააჭერთ და აქ ჩავარდება და მერე ამას დააჭერთ. რო გამოსთვალთ ჩვეულებრივი ის ხმა ექნება. არ გაბრძანდებოდეთ თუ და მე ვერ გაიგეთ. დამიკავშირდით გეო ბახტინზე კომენტარების სახით ან თხოვნების სახით. კარგად ბრძანდებოდეთ.